საერთოდ ესე ვიცი ხომ რაღაცა ერთ ნივთს ამოვირჩევ დიზაინში და შემდეგ იმას ერგება მთლიანი გარემო. მე ესეთი განწყობით ვაწყობ ყოველთვის. მე თვითონ გახლავართ ინტერიერის დიზაინერი და ძალიან ვიწვალე სხვათაშორის ჩემი სახლის დაპროექტებაზე, დიზაინის გაკეთებაზე. ეხლა ვხვდები ჩემი დამკვეთები, რატო არიან ესე მონდობილები ჩემზე და რატო გვიწევს ხოლმე დიდხანს მუშაობა. აი ეს ბეტონის კიბე, ეს არის ჩემთვის რაღაცა ექსპონანტი ამ სახლში. მოაჯირი ჩამოისხა კიბესთან ერთად და საკმაოდ რთული აღმოჩნდა ამის შესრულება, მაგრამ მე ვთვლი რომ ძალიან ლამაზი გამოვიდა. აი ესე მუზეუმის ექსპონატივით მინებში ჩავსვი და ნუ რა ვიცი, ძალიან მომწონს. ეს სავარძელი არ არის ახალი, ეს სავარძელი არის ანტიკვარული იტალიური დიზაინერის ნივთი, რომელიც აღმოაჩინე საქართველოში ყიდიან ეს მეორად ავეჯ, გაუკეთეთ რესტავრაცია, ფერი შეუცვალეთ, ფირუზის ფერი იყო, უბრალოდ არ მინდოდა პირვანდელი სახე დამეკარგა, მაგრამ ნუ იმდენად შელახული იყო, რომ მოგვიწია რესტავრაცია და ნუ გიждდები, არის უკომფორტულესი და სულ რომ დასკდეს და ესე დაიგლიჯოს ეს ტყავი, მაინც მიყვარს. ეს არის ჩვენი ჩამოსხმული გაკეთებული ბეტონის ზედაპირი, რომელიც ფანტასტიკური გამოდგა სივრცეში და ძალიან კარგი სამუშაოა. ეს არის დიზაინერული იტალიური სკამი, რომელიც ძალიან სახასიათოა და ჩემი მეგობრები მეუბნებიან, რომ ძალიან მგავარ ამ ქარგულ გოგოს. ეზო რომ სრულდება უკვე არის ხევი და წინ მშენებლობა რეალურად შეუძლებელია და მუდმივად აი ამ სივრცის შეგრძნება და თუნდაც აი ეს მსუბუქი ღობე იმიტომ გავაკეთე, რომ აი ეს ამდენი სიმწვანე და აი ეს გარემო შემოსულიყო ყოველთვის ჩემ ეზოში და უფრო მეტი სივრცე გამოჩენილიყო. ეს არის ჩემი საყვარელი იტალიური კომპანია იმის სავარძელი, რომელიც იყო ამეზოს ინსპირაცია. ძალიან მიყვარს ეს სავარძელი. ამას აქვს როგორც გარე, ისევე შიდა ინტერიერისთვის ეს სავარძლები. უბრალოდ მე ავარჩიე ეზოსთვის, რომ მაინც ერთი ცალი მაინც ქონდა ჩემ სახლში. ეხა მინდა ჩემს სივრცეებში აგიყვანოთ, ჩემ პირად სივრცეში. ეს არის მორჩენილი ფილა, რაც მოგრჩა აბაზანების რემონტის დროს და დავჭერით ესე აი ამ ხელა პატარა კუბიკებად. აი ესე სათითაო დავაწყეთ, მაგრამ თვითონაც კმაყოფილი იყო ჩემი ხელოსანი და მე ძალიან მომწონს. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემ სახლში და ყველაზე ძალიან მიყვარს, ეს არის ეს ძველებური სარკი. ეს ძველებური სარკი არის ბებიაჩემის ბებიის ნაქონი. ასჯერ გავერესტავრირეთ. ერთხელ რესტავრატორმა გამიყიდა კიდევაც და მე ჩემმა მეგობარმა თავის მეგობრის სახლში აღმოაჩინა. მოკლედ ძალიან ბევრი ისტორია გამსარკეს. მაგრამ აი გიჟდები, იმიტომ რომ მთელი ჩემი ბავშვობა და ჩემი შეგნებული ცხოვრება ამსარკეს უკავშირდება. ბევრ ადგილას ცხოვრობდი და ყველგან ეს ნივთი დამყვებოდა რა. რა ვიცი, ძალიან მიყვარს. ეხა შევდივართ ჩვენი ოჯახის წევრის, მთავარი ოჯახის წევრის სივრცეში. ეს არის ჩემი შვილიშვილის ოთახი. გარემოდან გამომდინარე მიხვდებით ალბათ, რომ ბიჭი ყავს.
ეს ღრუბლები ჭაღის ანუ ღრუბლების იმიტაცია ჭაღის სახით ეს აღმოჩნდა ძალიან გასართობი და საკმაოდ საინტერესო ბავშვისთვის ჭაღი, რომელიც როცა ტირის ხოლმე აი ამას ესე უგორავებ და ბავშვი ტირილის სიცილში გადააქვს. ეს რაღაცა ლეგოს ტიპის კარადარი, ეს არის იტალიელი დიზაინერის კარადიზდან ავიღეთ ინსპირაცია კი არა და ფაქტიურად გავაფეიკეთ, იმიტომ რომ იმ კარადას აქვს თავისი მოცულობები და თავისი ზომები, რომელიც ჩვენ სივრცეს არ ერგებოდა. შეამჩნევდი ჩემს ინტერიერში ძალიან მრავლად არის გამოყენებული პანელები. ძალიან მიყვარს, როცა კედელი არ არის მარტო შეღებილი და ერთგვაროვანი და სულ ყოველთვის ვცდილობ, რომ ან ნახატით, ან დეკორატიული შპალერით, პანოთი და პანელებით ეს გარემო სულ ყოველთვის გავამდიდრო. მე მაინც ვთვლი, რომ ადამიანებისთვის ინტერიერის შიდა დიზაინში მთავარი არის მათი განწყობა, რომ ადამიანმა კომფორტულად იგრძნოს გარემოში თავი. აქ არც სტილს აქვს მნიშვნელობა, როგორ იქნება გამოყენებული კლასიკა, იქნება ეს თუ თანამედროვე. ყველაზე მნიშვნელოვანი არის მასზე იყოს ეს გარემო მორგებული და რომ შემოდის ადამიანი თავის პირად სივრცეში, იგრძნოს რომ ის მისია. მე მინდა რომ ამ სახლში შევქნა ისტორია და ყველა ნივთს ჰქონდეს ხასიათი.